მეწარმეობა გიცდიათ. Ბევრი გაურბის ამხათა ბალას, მაგრამ არიან ვისაც ყოფნით ჟინი და გამბედაობა. ვინც რისკავს, ვინც ეშვება ბიზნესის წარმოების აწყობის, რესურსების შოვნის, კონკურენციის გაძლების მორებში. ზოგი აღწევს დასახულს, ზოგი ვერა. ჩვენ გვახსოვს მხოლოდ ისინი, ვინც წარმატებას მიაღწია, მაგრამ სინამდვილეში ძალიან მნიშვნელოვანია მათი ბედი, ვინც დამარცხდა, ვინც წაიქცა, ვინც წაიბორძიკა და ჰაჰა დაეცემა. დავეხმარეთ მათ საზოგადოებამ. წამოვაყენეთ, ფეხზე დავაყენეთ და მეორე შანსი მივეცით. თუ უგულებელ ყავით და გულგრილად ჩაბოარეთ. ამაზეა დამოკიდებული, სხვები მიბაძავენ, გარისკავენ, გაბედავენ, თუ ისხდებიან სახლში და იწუწუნებენ, აზრი არ აქვს, მაინც არაფერი გამოვაო. ხოდა ევროკავშირთან ასოცირების შედეგად ამ სფეროში მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა. გადახდის უნარო მეწარმის გაკოტრების პროცესის მარეგულირებელი კანონმდებლობა საქართველოში რამდენჯერმე შეიცვალა. თუ ადრე ეს იყო კანონი, რომელიც ძირითადად კრედიტორების, ანუ ამ მეწარმისადმი ფულის მსესხებლების ინტერესებს იცავდა და შედეგი იყო საწარმოს დაშლა, დემონტაჟი, გაყიდვა და მისი ქონების ხშირად პირდაპირ კრედიტორების ხელში გადასვლა, 2021 წელს ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოების შედეგად მივიღეთ ახალი კანონი, რომელიც უპირატესობას ანიჭებს ბიზნესის დახმარებას, შენარჩუნებას, რაც გადაარჩენს საწარმოსაც და სამუშაო ადგილებსაც, ანუ იქ დასაქმებული ადამიანები სამუშაოს აღარ დაკარგავენ. იგივე მიდგომა განხორციელდა სხვა სამეწარმეო კანონმდებლობაში გატარებული ცვლილებებითაც. იცით ალბათ, რომ 2021 წელს მეწარმეთა ახალი კანონი მივიღეთ, რომელმაც უფრო დეტალურად და გასაგებად მოაწესრიგა მეწარმეობის ფორმები, მათი უფლებები და პასუხისმგებლობები. მგონი ყველას გაგვიგია შპს, ანუ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება. ესა ბიზნესის ის ფორმა, რომელიც კრედიტორების, ანუ ვინც ფული ასესხა, მათ წინაშე პასუხს აგებს მხოლოდ თავისი საკუთარი ქონებით. ანუ მისი დამფუძნებლის, მფლობელის ან მეწილის ქონებაზე ეს პასუხისმგებლობა არ გადადის. თუმცა არსებობს მეწარმეობის სხვა ტიპი, როცა ბიზნესის მეპატრონე ან მეწილე თავისი ქონებითაც აგებს პასუხს. არსებობს შუალედური ფორმებიც, ზოგი მეწილე რომ თავისი ქონებითაც აგებს პასუხს და ზოგი არა. ხოდა არსებითი რაც აქ შეიცვალა, ისევ არის ის, რაც ადრე ვთქვით, რომ თუ კი მაგალითად მეწილეები ვერ შეთანხმდნენ იმაზე, თუ როგორ უნდა განვითარდეს საწარმო და წავიდნენ სასამართლოში, ახალი კანონმდებლობით მოსამართლემ უპირატესობა უნდა მიანიჭოს ისეთ გადაწყვეტილებას, რაც საწარმოს გადაარჩენს. ანუ უნდა დაადგინოს საწარმოს დაშლა და გაყიდვა კი არა, არამედ საწარმოს შენარჩუნება და მაგალითად უკმაყოფილო მეწილესგან მისი წირის ეტაპობრივად გამოსყიდვა. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ასოცირების შეთანხმების შესრულების შედეგად მოგვარდა, ეხება მეწარმეთა ფინანსურ გამჭვირვალობას. ერთი მხრივ საწარმო აწარმოებს პროდუქტს და იხდის გადასახადებს, მაგრამ მეორე მხრივ თავად ამ საწარმოს წილებიც ხომ შეიძლება გაიყიდოს. ამას ქვია ინვესტორების მოზიდვა. ხოდა იმისთვის, რომ ინვესტორმა ამ საწარმოს წილი შეძენამდე მისი მომგებიანობა შეაფასოს, საჭიროა მისთვის ხელმისაწვდომი იყოს ამ საწარმოს ფინანსური ისტორია. ამიტომ კანონმდებლობით დაწესდა ამ ფინანსური ისტორიის ერთ პორტალზე ერთიან ფორმატში განთავსების ვალდებულება, რაც იმასაც ნიშნავს, რომ ეს ანგარიშები შემთხვევითობის პრინციპით სახელმწიფოს მიერ მოწმდება და ამიტომ ამ პოტენციური ინვესტორისთვისაც უფრო სანდოა, ვიდრე მაგალითად პირდაპირ საწარმოსგან რომ გამოეთხოვა. ხოდა თუ რომელიმე შპს წილი შეძენა გსურთ, მის მესაკუთრეს უნდა მოსთხოვოთ წვდომა ამ ერთიან პორტალზე განთავსებულ მის წინაწლების ანგარიშებზე. თუმცა თუ კი საწარმო ძალიან მსხვილია და მით უმეტეს თუ კი მისი წილები, აქციები ბირჟაზე იყიდება, მიიჩნევა რომ მათი ფინანსური ანგარიში საჯარო ინტერესისაგან წარმოადგენს და ამიტომ ისინი ყველასათვის ღია და ხელმისაწვდომია. ამრიგად ევროკავშირთან ასოცირების შედეგად საქართველოს კანონმდებლობა შეიცვალა იმგვარად, რომ ქართული ბიზნესი უფრო მდგრადი, გამძლე და სანდო გახდეს მომხმარებლებისთვის, მეწილესთვის, დასაქმებულებისთვის და საერთაშორისო ასპარეზზეც, მათ შორის ევროკავშირშიც, თანაბარი მოთამაშე იყოს და ქვეყანას მეტი წარმატება და დოვლათი მოუტანოს.